უმაღლესი საბჭო ერთადერთი სახელმწიფო შენობა აჭარაში, რომელზეც საქართველოს დროშასთან ერთად ევროკავშირის სიმბოლიკაა გადმოფენილი. ცნობისთვის, ქვეყანაში დამოუკიდებლობის დღისადმი მიძღვნილ ღონისძიებაზე წელს ევროკავშირის დროშები გამოფენილი არ იქნება. ეს მაშინ, როცა ქვეყანა კანდიდატის სტატუსის მოლოდინშია და ევროპულ ოჯახში გაწევრების პერსპექტივა მიიღო. წინ წლებში 26 მაისისთვის მოსამზადებელი ცერემონიისას საქართველოს ეროვნულ სიმბოლიკასთან ერთად ქუჩებში ევროკავშირის დროშებიც იყო გამოფენილი.